მიმები ცვივა და მიმები მღერიან, გამოდით, გამოდით, ახალი ეპიზოდია. მიმები. ტარარარარარა, ტარარარარარა, ინტროს მუსიკა. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. სადღაც ოთხი კვირა დააგვიანდა მიმებს, მაგრამ ეგ არაფერი, ძალიან ბევრი დაგროვდა და დღეს ვიქნები მაქსიმალურად მკაცრი. მხოლოდ საუკეთესოები გამოჩნდება მიმებში. ან არა, რავი, ნახოთ. <laughs> შევეცდები. მომწონს თქვენი აქტიურობა, მასე განაგრძეთ სასტავ. ჯემალ, ახალი მიმები ჯემალ. ხო ხარ მზად? მეც მზადა ვარ. Let's go, წავედით. POV ბექა როდესაც მის ოცნებას უმიზნებს. ხშირ შემთხვევაში მასეა, მაგრამ ბევრი წვალების მერე რაღაცეები ხდება. სასიკვდილო ნომერი. ოპელი დატვირთული შეშით ეცდება გადმოვიდეს აი აქ. What? შეიძლება ჩავჩეს და არ იასნა გამოვა. გამოსულია, всё. ოპელია ბიჭო, ნუ ეხუმრები. ოპელია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იციან რა მანქანა გამოიყენონ. რა თქმა უნდა. მაგრამ გოშლილი დატოვა. ეგ არაფერი. 20 ლარი ღირს. Nice. ფანარტი, nice. ამ ნიჭს ჩემზე რატო ხარჯავთ არ ვიცი, მართლა ვერ ვხვდები. საღოლ. ეს რაღა არის? Welcome to Prison Escape Journey, where every decision could lead you to freedom or deeper into trouble. Carefully. საღოლ. ეს რაღა არის? ამ საღამოს რას ვაკეთე? ხო, აღარ ქნათ ეგეთი რაღაცა. კიდე არსებობს ეს face-up, რა რით ვერ გაუქმდა. ეს რითია დახატული? ფლომასტერი თუ საღებავებით შეღებე. Nice. ქართველებს სიმპათიური ბიჭები არ ყავთო. აბა მე აქ ვინ ვარ? What? ეს რა არის ჩემი გა? მთელი სერია შექონა იმენა. ჩემ რა იყო? კვატ კვატ. Nice. არ მკითხულობ, მაგრამ PNG-ებს ვხადავ. ოსკარი გამოიტანეთ. მიეცით გაუგზავნეთ. მამამ დამატყორი დეპრესია მაქვო? ერთხელ დეფიბრილაცია გავუკეთე საკუთარ თავს. შეშის ნამსხვრევი გამოვიდე თვალიდან. მაღალი შენობიდან გადმოვხდი, მხოლოდ საწვიმარი ლაბადა მქონდა ხელში და პარაშუტად გამოვიყენე. დაშვებისას ორივე აჰ, ვერ გავიგებ, იმიტომ რომ მამა არა მყავს. რამდენჯერ უნდა გითხრათ? შეხედე მარცხნიდან როგორ დავხარო, ესე? აუ, ეხლა დავინახეთ რამდენნაირად უნდა ქნათ უკვე აღარ ვიცი. აი ამ ეპიზოდში მეთქი შანსი არა, არ გამოვაშენ, არც ერთ რიკოლს არ გამოვაშენ, მაგრამ სურათშიც დამარიკროლეს. როდესაც ზღვაზე კაცს ქვა გავარტყი და ჩემკენ შემოიხედა. What? აა, ელამი ვარ, ოკეი. არა, ნუ ეს კარგია. ეს მართლა კარგია. Nice. ნახე რა სიმპათიურია, ტო. მაგარი ანიმე ჩარაქტერი ვიქნებოდი. ოთხ მისიაში იხსნება ერთი, ესე იგი. აა, ხედავ? სად ძაღლია მარხის თავი? ოკეი. ოთხ მისიაში იხსნება ერთი, თუ ვერ მიხვდით და კომენტარებში დაიწყო ბექა ეს რა თქვიტო, როგორ რებს ლაპარაკობ? ხალხო ვიხუმრე. ოკეი, მარათონ მერე. აუ, რა ცუდი ტიპია ჩემი. ცუდი მიმია. კარგი, მაგრამ ცუდი. რა საყვარელით ხარ, ალბათ ძალიან მოსწონს ადამიანები. გიждდება. ეკეტება. როცა მაგარი ნაშა ააგდე, მაგრამ რო ჩამოვარდა მოკვდა. ეს არის იმენა დედ ჯოუქი. რო ჩამოვარდა მოკვდა. ოჰაიოში ქალი სხვის ბინაში შეიჭრა ჭურჭელი დარეცხა და მიიმალა. ოჰაიოში იყო თუ ეგ საქართველოში იყო? თუ სად იყო ეგ? მაგრამ რა ვარი ოჯახის ქალი იყო პროსტა რა. ძროხა გვაძლევს? კვერცხს. ქათამი? გეს. მართალი ხარ. ბაზარი არა, მეც ეგრე ვიცი. მასეა, რა თქმა უნდა. ბექარი კროლების შემდეგ. როგორი ძველი მიმია. უჩიას კლანი, იტაჩი კაკაში, სასკე დაობიტო. კაკაში ჩემ ფეხებია. როდესაც იმედის კომებში იხუმრე და ტელეფონი გირეკავს. მან დაგერხა. აუ, ეს mobile goat simulator-ია? აღადაო, აბა არ ვიცოდი რომ გამოსული იყო. და ცხოვრება უკვე ღრმა რო იყოსო. ქალი სთხოვს კაცს ხელს. რავი, შესაძლებელია როგორც ვიცი. POV ზღაპობ ბექას მანქანაში. არც ეს იმასე არის. აი ფანქრით რამდენი იწვა ლაპარაკს და შეხედეთ. მაინც ეს ნარუტოს რა სახე აქვს? აა, ჯემალაც დაღატა. სამურაი სორდს. ნაის. მაგარი ფანარტია. იმენა მოეყარა ფანარტები, ხო, არ ღადაობ, საღოლ მაგრები ხართ. POV ბექასაჭესთან. ჩემზე ზედმეტად ბევრი ხო არ იცით? და მეორე იგივე მიმი, როდესაც სიმაღლეში მეტრა ნახევარი. კაი, გავატარეთ. რამდენად იღბლიანი ხარ? დაწყალი მანქანა. რა ნახეს რა? არა, მეც მქონია ეგ შემთხვევა. ზუსტად აი ეგეთ შემთხვევა მქონია ჩემს აუდიზე. მე მესმის შენი მეგობარო. მუა, მუა. მშვენიერი. რომელი ყვირილია რეალურიო? What? რა იყო ეს? ყვირილები ვაფშე რო აღარ არის. ეს იყო რეალური. რეალური? ის იყო რეალური. Yes. Goats ხო აზე ხართ. როცა უქიშმიშო ბულკი შემხვდა, მადლობა ღმერთო. ბაზარი არა. აი პატარაობიდან ვერ ვიტან ქიშმიშს ბულკში არ შემიძლია. ნაკლები სერიოზულობა, მეტი მხიარულება. აი პატარაობიდან ვერ ვიტან ქიშმიშს ბულკში არ შემიძლია. აი ეს რო ვნახე რავი, საღოლ. რამდენის ხარ? სად მუშაობ? გინდა თუ არა დიზაინერად მუშაობ აქ ეკითხები? საღოლ, აი იდეალური არის, რასაც ქვია ეს ნახატი. სლენდერას გავამწერი მაყურებლები, მარტო მაყურებლები. სამწუხაროდ მასეა. ანუ არხზე ნახვების 50% არის არაგავამწერების, 50% გავამწერების და ხო უყურებ, ბარემ გამოიწერე, რას გიშლის ხელს იქ ვიქნები ჩემთვის ჩუმად. გამომწერების ველში, კი და გამომწერილების ველში გამოვჩნდები ხოლმე რა ხელს დაგიქნები, გამარჯობა როგორ ახარ იქნებ შეხედვა ამ ვიდეოს გეტყვი და ასე რომ გამოიწერეთ არხი. უფასოა. მე კიდე თქვენს განწყობაზე ვიზრუნებ. შევთანხმდით? შევთანხმდით. კრიშტიანოს და მესის ძალიან ბევრი მიმი გვხდება უკვე, აი ძალიან ბევრი. აა, ონკანი წყალს სვავსო ღადაობ, უკან იწოვს. მართლა არაფერი გეშველებათ. გამყინვარება. სიგმა. სიგმაც იყვი. მე და ბიძი აბა ოპელი გაზზე მომიძებნე. ყველა ბიძი ამასეთი რატოა? როცა ტელეფონის ხმა ბოლომდე გაქაწეული და ბექამ ვარაფ თქვა. რას იზავთ? ხმა მაღალზე ვარ ჩაწერილი. ანუ დაწყებისას როცა ჩაუწიეთ ხოლმე და მერე აუწიეთ ისევ. როცა შეყვარებულმა დაგადო და ძმაკაცს რჩევა თხოვე. მაგრამ გაგახსენდა რომ წუპაკას ფანია. Oh no! როცა ჩემს შეყვარებულს სხვა ბიჭთან ვხედავ ამ დროს მე, ომარეს ვიდეოა. Не извиняйся, отец. Стань лучше. ომა. რა მაგრები ხართ ბიჭო? რაღაცას დავაჩირე, არა, არა. საღო. რა მაგარი მომენტი. საღო მარ. ბრავო. აუ ეს მაგარი იყო, normal PC in Ohio. მომენტი როცა დედამ შენი სრული სახელი მკაცრად დაგიძახა და ყველა შენი დანაშაული მაშინ გახსენდება. შეერთებულია. ჩავაქრო ჩუქი და ჩავრთო სისტემა. დავაი. ისევ იგივე შეცდომა. იგივე შეცდომა, დიახ. რა ვქნა ცუდად დგას მანდ ეგ კულერი და ყველაფერი ედება ხოლმე. როცა მას ძმა გითხრა წაგახალისებ და ექვსიანს დაგიწერო. ძალიან მაგრად წამახალისეთ მას. ვიღაც, რამდენად კარგად იცი ინგლისური? თურქი ჯორჯიამ ბა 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 და ეს ტერიტორია დაიღო.. რა ვერ გაიგე გოგო? რა ვერ გაიგე გოგო? ჯორჯია, გეორგია. თურქია. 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 ბა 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 და გეორგიას წაართვა ეს ტერიტორია. ესროლა ბა ბა ბა. ესროლა ბა ბა. მაგარი კაცია. საღოლო როგორ წვალობს რომ აუხსნას. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ჩემს ოთახში. საწოლებთან და green screen-თან. Green screen რატომ მაქვს სხვათა შორის არ ვიცი. აუ fucking რა თქმა უნდა, სხვა რატომ ექნება? Goat simulator-ის მაცხოვრებლები. საწყლები ეგენი. მეფე და მეფე. Nice. Goat-ი და goat. იმენა ძმაო, იციან რა, იციან რა. ვიღაცა გაგეჭედათ თუ შეიძლება რომ მიხედოთ რა. არა, არავითარი არაფერი. Bolo simples e fofinho. Uma receita de bolo simples e fofinho. Uma receita de bolo. კარგად არის ეს ბიჭი. და ყოველთვის ესეთი ხარისხის რატო უნდა იყოს ესეთი ვიდეოები? რატო ასეთ სასაცილო? გეუბნები მაგარი გაფუჭებული იუმორი გვაქვს. იუმორი იმენა stop it working. ესეც ვიცი. ძალიან მაგარია. ცდილობს ზამთარში დავქოქო დიზელი. Көз, күш, кеш, көш, кір, кер, көр, күл, кел, көл, кілең қысқа сөз кім оқиды тез. Арқада алты арқар бар, қырқада қырық арқар бар, қырық арқарда ақ арқар бар, алты арқарда марқа арқар бар. Үш кіші ішік піштім, бес кіші ішік піштім, неше кіші ішік піштім. Іске тіл іле сала, тілге іс ілесе алмай. Сұрақ ескекті ескекші еседі, ескекші ескекті еседі. Жағажай, жағажай. ჩემი. მოკვდი შენი. რა რა ჰანკალა ტუნტუო. ბეთლაივ მასტერლიგა. ყველაზე მასშტაბური სამოყვარულო ჩემპიონატი ფეხბურთში. აუ, კაი რა. ვიცი ეს ვიდეო ძალიან ცუდია. ვინმემ დაატრანსლეიტეთ რა ჰანკალა ტუნტუო. აიმე, ამის არ მისალმებან კიდე. ნუ ვაიმე ბანანი, მაგრამ პატარა ბანანებია, ბიჭო, მე დიდი ბანანი მიყვარს. რატოა პატარა? პატარა ბანანებია. არ არის პატარა ბანანები. ნორმალური ზომის ბანანებია რა სერჩი. გავბრაზდე თუ არ გავბრაზდე? სანამ დავიწყებთ ყუთის გახსნას, ტრადიციულად უნდა გავაკეთო ეს. რა თქმა უნდა. სანამ დავიწყებთ ყუთის ეს ზუსტად ვიცოდი, ზუსტად ვიცოდი. POV სლენდერა მას შემდეგ რაც მილიონჯერ დარეკროლდა. ძმაკაცები ვართ უკვე, ვსიო. სლენდერა ადრე ფორზაში, სლენდერა ახლა ფორზაში. რის მერე თქვენ იცით, მაგრამ ეგ გლიჩი სავარაუდოდ დაფიქსეს და მთელი ფური წამართვეს. ნაის. საქართველოში მაცხოვრებლების საშუალო სიმაღლე და ზღაპო. ძალიან ორიგინალური მიმია. ორიგინალურზე ორიგინალური, ისეთი რომ მეტი არ შეიძლება. მომეწონა, კარგი მიმია. და სასტავ ამით მივუახლოვდით სამწუხაროდ დასასრულს, მაგრამ ეგ არაფერი, ჩვენი Facebook გვერდის ლინკი აღწერაში შეგიძლიათ დაპოსტოთ მანდ მიმები და შესაძლოა მოხვდეს შემდეგ მიმების ეპიზოდში. სხვათა შორის გამოსული არის პორტალ RTX-ი და გეგმავ ბოლომდე დახურვას. დამიწერეთ კომენტარებში ამაზე რას ფიქრობთ. მგონი ძალიან მაგარი იქნება. მაგრამ მანამდე მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დაწერეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და. Peace!